ამ დრომდე მძიმერჩება 65 წლის თამას სუხიშვილის მდგომარეობა, რომელიც გუშინ საღამოს ცივი იარაღით დაჭრეს. დიდგომში ეგრეთ წოდებული სახლების ბაზრობასთან მას უცნობმა მამაკაცმა ერთი ჭრილობა მიაყენა. სუხიშვილი მეგობართან ერთად მეწაღესთან იმყოფებოდა, როგორც თვითმხილველები ამბობენ, დაჭრილსა და ეჭვიდანილს შორის სიტყვერ შელაპარაკებას ან ფიზიკურ დაპირისპირებას ადგილი არ ჰქონია. ერთ-ერთი ვერსიით მუხტარის მოტივი თამას სუხიშვილის საქმიანობა გახდა. 65 წლის მამაკაცი ბინების გაყიდვითაა დაკავებული, ჯერჯერობით დაუდასტურებელი ინფორმაციით დაჭრა შეეჭვიდანილი პოლიციამ უკვე დააკავა. Smauri, Gaza, is good. I am sure that we have to work out situation. We have to be. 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 We have Patienti, იყო დაჭრილი მუცლის დროში, იყო შემავალი ჭრილობა მიყენებული ბასრი იარაღით, თვითმხილველების გადმოცემით სავარაუდოდ დანით, იყო ჰემორაგიული შოკი, იყვანილი იქნა კლინიკაში მძიმე მდგომარეობაში.